გამარჯობა, აქ ვარ მე. მე უნდა თქვენთან საუბარი დავიწყო ესეთი კითხვით. თქვენ ბოლოს როდის გაიხედეთ ფანჯრიდან გარეთ? მე როცა ვიყავი პატარა, ძალიან მიყვარდა ფანჯრიდან გარეთ ხურება, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებდა გარეთ რა ხდებოდა. Da echarats drogad is swamchnel home, chem tau swamchnel ro sul upro da upro tsoda uiqurebi garet. Ar vitsi es imisi brali ari ro me tsnobis moqvareobashi damaqda rame an ubro computers war mishterebuli gaundmebit, mara faktia ro pirlat tovli ro movida tsels amis shesakheb gaugia 4 saatit kuian da memgoni egre ar unda khtebodes khome. Treatment list with Aoi, Rock Adult Quitero, my intercepta, electoral engineerist, all of them into the electoral engineering mess. All the Amis Casacatablet, Cadots with the Germanish, also Lira, Cadots with the Magari, treatment list as Axiro Quitos, Tashe Guizli, Getirats, Gadot, Leverot, Rao Sartot, as they are worth Risiga Cateva Guinda, the Imis Shesa Hevot stands, Sotarame with Citrat Conia, or Chinese Proposition, the Gartest, and რაცა არ ისტორია არის ამაში შეიძლება და თან განსაკუთრებით მე ეს რაღაც სასახელო შვილის თემა თუ შემოდის ოდესმე და რა ვიცი ანუ ისევ ჩვენი თავებისთვის ვაკეთებთ ამას და არა იმ ადამიანებისთვის ვინც უნდა ვასახელოთ ამიტომ რა ვიცი მე კი არ მიგწნია ეგ არასოდეს ჩემი მშობლებისგან მაგრამ ანუ მაინც მინდა დავაგის თქმა ესე იგი ჩვენ ეძლის ვიყავი რომ გადავწყვიტე რომ წავსულიყავ გერმანიაში ანუ ყოველთვის მაინტერესებდა რაღაც ლეგოებით მეყვარდა თამაში, სათამაშოებს ვშლიდი ხოლმე, მე რაღაცობასაც ვცდილობდი, მაგრამ როგორც წესი არ გამონდიოდა ხოლმე. ვაფუჭებდი მაგ რაღაცებს და ნუ იდეაში მივდიოდი გერმანიაში იმისთვის რომ ესწავლა როგორ ამეწყო რობოტები. მეგონა რომ ჩავიდოდი ცალხელში დამაჭერინებდნენ ბაიალნიქს, რომელსაც ყოველთვის ქართულ სარჩილავი ქვია. მეორე ხელში რა კიდე რაღაცა მაჭირებოდა და ხელით რეალურად რაღაცას გავაკეთებდი, რაც მაინტერესებდა, მაგრამ იქ რო ჩავედი, ანუ ძალიან განსხვავებული სიტუაცია დამხვდა, იმიტომ რომ დაიწყო ეს გაუთავებელი მათემატიკა, გაუთავებელი თეორია. ეხლა ეგეც რა თქმა უნდა საჭირო არის, იმიტომ რომ კარგი ინჟინერი ნაღდა თუ ვერ გამოხვალ ამ თეორიული ცოდნის გარეშე, მაგრამ ამ ყველაფერს თან რო არ ახლავს პრაქტიკული გამოყენება ამ შენი ცოდნის, შეიძლება ამ თეორიას კი მაინც ისწავლი კარგად, მაგრამ ის რაღაც ინტერესი და ის სურვილი, რის გამოც თავიდან იწყებდი ამ საქმის კეთებას, რთული არის ხოლმე ხანდახან რომ შეინარჩუნო. და ნუ რა ვიცი, გავიდა ეს სამი წელი, ვისწავლე ეს ელექტრული ინჟინერია, მომცეს დიპლომი, რომელშიც ეწერა რომ ინჟინერი ვარ, ძალიან მაგარია. მაგრამ მივხვდი რომ ანუ ამ გზას რო გავყოლოდი, დიდი შანსია რომ რამდენიმე წლის მერე აღმოჩნდებოდი რაღაცა დიდ კომპანიაში, რომელშიც ვიქნებოდი რაღაც დიდი კოლექტივის ნაწილი და ძალიან შემეშინდა რომ საბოლოო ჯამში აი ამ ჩემ იმას, რასაც ჩემ საქმეს დავარქვევდი, ბოლოს თვითონ ვერ დავადებდი იმ ნაწილს ამ საქმის, რომელიც რეალურად ჩემი გაკეთებული იყო და მაგითო გადავწყვიტე რომ ცოტა კიდე დრო დამეხარჯა იმაში რომ საკუთარი თავი მეპოვნა და მეპოვა ეს რისი კეთებაც მაინტერესებდა და გადავწყვიტე ჩამებარებინა ციფრულ მედიაზე, იმიტომ რომ ამ ჩემ რაღაც ტექნოლოგიური ცოდნისთვის ცოტა სხვა თვალით შემეხედა და ეს რავი რაზეც დავხარჯე სამი წელი ის არ წყალში არ ჩამეყარა არა, ანუ ისე არ გამომივიდეს რომ რაღაც ნანოფ იმას რომ ინჟინერიას სწავლობდი, იმიტომ რომ ანუ იმას, რასაც დღეს რავი მე ვცდილობ რომ ჩემი პროფესია დავარქვა, ძალიან გამჭირდებოდა მაგის კეთება ამ ჩემი ელექტრონიკის ცოდნის გარეშე. ეხლა რა არის ციფრული მედია? შეიძლება ბევრს გაგიგიათ ეს სიტყვა არის თუ ფრაზა არის. და არ ვიცი, ჩემი აზრით ბევრი აქ ასოციაციას აკეთებს მარკეტინგთან, დიზაინთან, რეკლამასთან, რაც რა თქმა უნდა სიმართლე არის, მაგრამ გარდა იმისა, რომ ციფრული მედია გვასწავლის როგორ მიუყიდოთ ჩვენი პროდუქტი სხვა ადამიანებს, ბევრი ძალიან საინტერესო თემა არის, რომელსაც შეიძლება რომ ჩაურმავდე და რომელსაც შეიძლება იფიქრო ამ რა ვიცი, ამ პროფესიაში თუ ამ მიმართულებაში. Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რაც არის ციფრული მედია, ეს არის
როგორ გამოვიყენოთ ტექნოლოგიები იმისთვის, რომ ის რისი თქმაც გვინდა და ის რისი თქმაც კაცობრიობას უნდა და რა ვიცი, რამდენი ხან რამდენიც ვარსებობთ რაღაცეების თქმა გვინდა, როგორ გამოვიყენოთ ამისთვის ტექნოლოგიები, იქნება ეს. არ ვიცი, ვირტუალური რეალობა, რა ვიცი, მაჯი საათი, რომელზეც მესიჯები შეგიძლია მოგივიდეს, ეგეც შეგიძლია რაღაცისთვის, რაღაც საინტერესოსთვის გამოიყენო. Мара, ანუ ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ვსწავლობ ჩვენთან უნივერსიტეტში, მაგრამ ერთი ჩემ პროფესორის ნათქვამი ფრაზა არის, რომელიც ძალიან კარგად ძალიან ჩამრჩა გონებაში არის, რომ ის, რასაც ჩვენ აქ ვსწავლობთ, მაგისთვის ძალიან ცუდი სახელი არის ციფრული მედია. და დავიწყებ ფიქრი იმაზე, რომ თუ ეს სახელი არ შეეფერება იმას, რასაც ვსწავლობ, მე მგონია, რომ ციფრულ მედიას ვსწავლობ, მაშინ ვაფშე რას ვსწავლობ აქ, რას ვაკეთებ? Да, я вот сей, бევრი ვიფიქრე და არ მგონია რომ რაღაც კონკრეტულ პასუხს მივახწია, მაგრამ პირველ რიგში ციფრული მედია ჩემი აზრით გვასწავლის იმას, აი ამ ტექნოლოგიებით გადატვირთულ სამყაროში, სადაც ჯიბეში ტელეფონი გიდევს, ამ მესიჯი იმაზე რა ქვია, სადაც მესიჯები მოგდის და მაცი ვარი ტვიტებს გიგზავნის, ზერო გაგითავდება, როგორ უნდა შეინარჩუნო ადამიანობა და როგორ უნდა რას ნიშნავს საერთოდ რომ ადამიანი იყო ესეთ პირობებში. და ეს რაღაც ეს თეორიული თვალსაზრისით და პრაქტიკული თვალსაზრისით აქ საუბარი არის იმაზე, როგორ გამოიყენო ზუსტად ეს ტექნოლოგიები, რომლებიც ამ პრობლემებს გიქმნიან, იგივე ეს ტექნოლოგიები როგორ გამოიყენო იმისთვის, რომ რაღაცა ფორმით მაგ კითხვას გასცე პასუხი. აი, მაგალითად ძალიან მარტივი მაგალითი იმისი, როგორ ცვლიან ტექნოლოგიან დარწმუნებული ვარ, ყველა მიცით, რომ ტექნოლოგიები ცვლიან ჩვენ ცხოვრების წესს, მაგრამ აი მესიჯები რო ავიღოთ ჩვეულებრივად, რო უგზავნით ერთმანეთს, რავი, რომ მესიჯი რო მოგდის, იმის მაგალითად, რომ ეგრევე გახსნა და წაიკითხო ის რა წერია, ჯერ ჩამოწევ notification-ებს, წაიკითხო რა წერია, რომ იმ ადამიანს არ მიუვიდეს ესეთი პატარა დაწერილი, რომ სინ რო ნახა იმ მეორე ადამიანმა ის რაც შენ დაწერე, რომ არ ვიცი, რას ვაკეთებთ მაგით, შეიძლება ხუთ წამს ვიგებთ იმისთვის, რომ რაც მეტი ვიფიქროთ იმაზე, ამას რანაერად ჩამოვაყალიბოთ ეს ფრაზა, ისე რომ მე იმ სხვა ადამიანმა სწორად გაგვიგოს. აი ეს მე ვთვლი, რომ ის რომ ჩვენი კომუნიკაციების ძალიან დიდი ნაწილი მაგ ფორმით მიდის, ამას მე ჩვენ პერსონალურ ურთიერთობებზეც ძალიან დიდი გავლენა აქვს რა. ანუ ბევრს გითქვამ, დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ტელეფონის გარეშე მე დღეს ცხოვრება არ შემიძლია. და ანუ ეგეთ რაღაცას რომ ამბობ, ეგ ნიშნავს, რომ ეგ ცვლის იმას, რას ნიშნავს შენთვის არსებობა. ტელეფონის სახში რო დაგრჩეს, იტყვი, რომ მე დღეს მთლად ისეთი ადამიანი არ ვარ, როგორც უნდა ვიყო. და ანუ ამ რაღაცებზე ვცდილობდი, რომ მე ფიქრა, ეხა ერთი პატარა ვიდეო მინდა გაჩვენოთ. ჩემი ინსტალაცია არის, რომელსაც როცა ვაკეთებდი, რაღაც ვცდილობდი, რომ ამ თემებზე მეფიქრა და ჩავერთოთ ეს ვიდეო და მე მოგიყვებით. Thank you.
საინტერესო არის როგორ შეგიძლია რომ ადამიანი დაჭდეს, არ ვიცი, ზღვის ნაპირას და შეხედოს გაუთავებლად ამ ტალღებს უყუროს და მე, რა ვიცი, შევცადე რომ რაღაც ეს ზღვის ყურების გამოცდილება რაღაცნაირად გადმომეტანა ზღვისგან მოწყვეტილ ადგილას და ანუ თან რაღაც ამ პროცესში ისევ ამ ტექნოლოგიებს რომლებიც იდეაში გვავიწყებს იმას რომ შეგვიძლია სადღაც წავიდეთ და ზღვას შევხედოთ, ისევ ამ ტექნოლოგიების გამოყენებით რაღაცნაირად ეს შემეხსენებინა ხალხისთვის, რა ვიცი, რომ ზღვა არსებობს, თურის რა მინდოდა რომ შემეხსენებინა. ძალიან ხშირად გვავიწყდება რომ რა ვიცი, ფანჯრიდან გავიხედოთ, იმიტომ რომ ეს ყველგან არის, ეს სოციალური მედია და ყველა თავს გვახვევს ამ თავის ჩართულობას ამ ტექნიკის სამყაროში. ანუ შეიძლება ჩვენ ეგრე სინამდვილეში ყველანი არ ვგრძნობთ თავს, მაგრამ ანუ რთულია, Facebook-ზე რთულია გამოხატო როგორ არ ხარ Facebook-ში ჩართული, მაგალითად ეგეთი იდეის გამოხატვა და მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ეს თანამედროვე ტექნოლოგიები როგორ გამოვიყენოთ იმისთვის რომ ჩვენი გრძნობები უკეთ გაუზიაროთ ერთმანეთს. გაცილებით უფრო ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება დღეს და გაცილებით უფრო ბევრ სხვადასხვა ემოციას შეგიძლია ერთდროულად რომ დაარტყა, როცა ადამიანი რაღაც შენ გაკეთებულ რაღაცას უყურებს და მე მინდა თქვენს და იმ ხალხსაც, ვინც დღეს ქმნის ხვალინდელ დღეს უთხრა ესეთი რაღაცა, რომ მარტო კომფორტზე არ იფიქროთ, როცა ხვალინდელ ტექნოლოგიას შექმნით, იფიქრეთ ხალხის სულიერ კომფორტზეც, იმიტომ რომ რა კარგად როცა გრძნობ თავს, არ აქვს მნიშვნელობა ქშია თუ წყურია. დრო გამითავდა და ერთსაც ვიტყვი ამ ყველაფრის დასამთავრებლად, რომ სანამ მოვა ის დღე, როცა ამის გაკეთებას კარგად ვისწავლით, გახსოვდეთ, რომ ძალიან დიდი არის სამყარო და არ დაგავიწყდეთ ფანჯიდან გარეთ გაიხედოთ ხოლმე ხანდახან. Thank you.